დელი ეს გზავნილი ეცხნება იმ ადამიანებს, რომთაც გაიღვიძეს დღეს და რაღაც უმიზეზოს სევდით ვიღაცისთვის. იმედგაცრუებით, უენერგიობით. თითქოს ამის მიზეზი არ გაქვთ, მაგრამ შინაგანად ესე გრძნობთ თავს. ნუ გეში ისაც ჭირდება. სწორედ მათთვის არის ეს გზავნილი. მოდით ნახოთ შენი ამჟამინდელი მდგომარეობა. რა ენერგიებში ხარ? პირველ რიგში აქ ამოვიდა ხმლების რაინდი, რაც იმას ნიშნავს, რომ ქაოსურ ენერგიებში ხარ. ქაოსი არის ახლა შენი თანდევი. ფიქრები, გამუდმებით ფიქრები, აგრესია, წინაღობა, თითქოს მუდმივად გიწევს შენი აზრების, შენი გრძნობის, შენი ადგილის დამტკიცება. ძალიან ბევრი ენერგიის გადინება ხდება ამ ბოლო დროს შენგან. ბევრის დამტკიცება გიწევს საკუთარი თავისთვის, ირგვლივმყოფი ადამიანებისთვის, სწავლას, სამსახურს, საყვარელ საქმეს ძალიან ბევრი ენერგია მიაქვს შენგან. მუდმივად აი ამ მაძიებლურ მდგომარეობაში ხარ. და სწორედ ახლა ეს გფიტავს. შინაგანად აგრესიას გრძნობ. დღეს განსაკუთრებულად, თითქოს მთელი სამყარო, ყველა ვისაც კი ენდობი, საკუთარი თავიც კი თითქოს გეწინააღმდეგება დღეს. და არ იცი რა გააკეთო, ეს პროტესტის გრძნობა კი იმატებს. დღეს განსაკუთრებულად. ყველა და ყველაფერი გაღიზიანებს. მოდი ვნახოთ, რა მოგცემს ამ ნუგეშს, რა იქნება შენი იმედი და რა გამოგიყვანს ამ მდგომარეობიდან. ეცადეთ, რომ ამ მდგომარეობაში არ ატკინოთ გული თქვენთვის ძვირფას ადამიანებს. დაწერეთ, გაესაუბრეთ საყვარელ მეგობარს, თერაპია არ არის სამარცხვინო. დაწერეთ, დაწვით, დაგლიჯეთ, იყვირეთ ბოლოს და ბოლოს, გამოუშვით ის, რაც გაქვთ დაგროვებული. ანუ ამდენს ნუ ინახავთ. პირველ რიგში შეიცოდეთ საკუთარი თავი. სამართლიანობა. ეს არის ბალანსი. აქ თქვენ გჭირდებათ ბალანსირება ზუსტად. მოეშვით, დამშვიდდით, დაწყნარდით, კარგი იქნება მედიტაცია, კარგი იქნება ბუნებაში გასვლა. დაფიქრდით, ჩაუღრმავდით საკუთარ თავს. რა შეპირდით? სად ხართ? და რას აკეთებთ თქვენთვის ძვირფასი ადამიანებისთვის. დისბალანსში ხართ სწორედ იმის გამო, რომ ზედმეტად ქაოსში ხართ. თქვენი ფიქრები, სხეულის ენა, მოძრაობა, სიარულის მანერა. ვალზე იდებთ, ვალზე. იმიტომ რომ შინაგანის შიმშილი გაქვთ, გესმით? და ეს მატერიალური ნივთები, მიუხედავად იმისა, რომ კარგია და გვაკმაყოფილებს, ეს სულის შიმშილს არ დააკმაყოფილებს, ეს თქვენი გონების და გულის შიმშილს არ დააკმაყოფილებს. რაც აიღეთ, დროულად დააბრუნეთ. მოეკეცით ისე სხვებს, როგორც გსურთ, რომ თქვენ მოგექცნენ და გაგიქონ. ბოლო პერიოდში განსაკუთრებულად დაგროვდა თქვენში ეს აგრესია. ეს არ არის მხოლოდ სხვა ადამიანების ბრალი. ჩაიხედეთ თქვენს შიგნით პირველ რიგში. დაალაგეთ ის, რაც არის დასალაგებელი თქვენთან. დაფიქრდით, რა გააკეთეთ არასწორად. მე არ ვიცი თქვენ უფლის გწამთ, სამყაროს გწამთ, მაგრამ მიმართეთ თქვენს ფარველებს. გახსენით თქვენი გულის და გონების კარი. ყველაზე მეტად ახლა ეს გჭირდებათ.
დაიწყეთ დღევანდელი დღიდან ახლიდან. იარეთ წინ. ნუ თრგუნავთ თქვენს თავს. უშეცდომო ამ ქვეყნად არავინ არ არის. ნუ უბრუნდება ზოგერთი თქვენგანი და ნუ ატრიალებს ერთი და იგივე აზრებს, ფიქრებს, აკვიატებულ აზრებს. ამის გამო ძილიც კი არ გაქვთ ნორმალური. ემოციური ფონი, მენტალური მხარე. გთხოვთ. შუალედური მდგომარეობა უნდა იპოვოთ. და ნუ ფიქრობთ ამდენს თუ რას იფიქრებენ თქვენზე. უბრალოდ წრფელები იყავით. მორალის წინაშე, თქვენი სინდისის წინაშე. ნუ გაუკეთებთ სხვებს იმას, რაც არ გინდათ რომ თქვენ გაგიკეთო. დანარჩენი გამოხატეთ თქვენი თავი ისე, როგორც გსურთ. გიყვარდეთ ის, ვინც გინდათ. ჩაიცვით ისე, როგორც თქვენ გაგიხარდებათ. წადით იქ, სადაც გნებავთ. აბედნიერეთ საკუთარი თავი, ნუ ჭამთ საკუთარ თავს და შემდგომში ირგვლივ ადამიანებს. მიეცით თქვენ თავს თავისუფლად სუნთქვის საშუალება. სამყარო არ არის თქვენს წინააღმდეგ. სამყარო თქვენ მიგიღებთ და უკვე მიგიღოთ ისეთი, როგორიც ხართ. უბრალოდ ახლა დრო არის თქვენ გახსნათ გონება და გული. თქვენვე მიიღოთ და შეიყვაროთ საკუთარი თავი. და შემდგომში თქვენს ირგვლივ ადამიანები. და ისინიც მიგიღებენ თქვენ. და თუ არ მიგიღებენ ისეთს, როგორიც ხართ, არც ეს არ არის ტრაგედია. თავარია თქვენ იცოდეთ, ვინ ხართ, რა გსურთ და რა გზაზე მიდიხართ. მხოლოდ ამას აქვს მნიშვნელობა. ყველაფერს აქვს დასასრული, რთულ დღესაც. სირთულეებს ყოველთვის მოსდევს კარგი დღეები. შავს ყოველთვის მოსდევს თეთრი. თავარია იმედი არ დაკარგოთ. თქვენ არ ხართ მარტო. დაიმშვიდეთ გული და გონება. მე მჯერა თქვენი. მომავალ შეხვედრამდე.